აგვანთის სამშვიდობო მისიისას დაღუპული ქართული ჯარისკაცი საქართველოში დღეს გამთენიისას გადმოასვენეს. მას სამხედრო პატივი მიაგეს, როგორც წინა 17 შემთხვევა აბაშიძის გადმოსვენებაც მედიისთვის დახურული იყო. კაპრალი მინდი აბაშიძე 1999 წლის 27 ოქტომბერს დაიბადა. შეიარაღებულ ძალებში 2008 წლის 4 აგვისტოდან მსახურობდა. აფღანეთის სამშვიდობო მისიაში 2011 წლებშიც მონაწილეობდა. Ну, а ли ты не рад? А, давай. Ай, чай, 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 чай.